Эпикис гадарбе бигрдел дебам соплющит снобили варсклавеби клад твилиси арианда запхуланде актар чемпион. Картом сахиобебтен эртед Мэтью Макфейданс да Майяна Бургинс гадарбе дгэс Руставис театрши хондат. Манадеги схвадасхва гаремоши чвени корреспонденти Салме Шаншешвили эстребода эпикзе мушаобис процесс. Нахот сюжети. Мокмедеби садгили, гамогонили квегана Арастани. Товари гмиреби. Пост сабчота квеганаши самушаот часул режиссёры да ам квегнис мокалаки ахалгазрда кали. Эс арис комедия глобализацияса да эребис чамоқалибебазе. Секса да хеловнебазе, пулис катетребаса да сиқуарулзе. Амбобс фильмис мтавари режиссёры Бен Хопкинси. Фильмс эпики куя да диди Британетис, Германиис, Русетиса да сакартвелос копродукция цармоадгенс. Анна Каренина, Зориотес Торметиц, экранизация Шемдек, Мэтью Макфейданис, Торе Депикши Гамочндеба. Ძალიან მომწონს сам ფილმზე მუშაობა, რადგან საინტერესო პერსონაჟს მასახიერებ. Ის რეჟისორია, რომელიც არარსებულ ქვეყანაში ფილმის გადასაღებად ჩადის. Ქართველი მსახიობები ნამდვილი პროფესიონალები არიან და მიხარია, რომ ამ გარემოში კიდევ რამდენიმე თვეს გავატარებ. Тинейджерების საყვარელი ფილმის ბინდი საგას მართალია მეორე ხარისხოვანი, მაგრამ მაინც დასამახსოვრებელი როლის შემდეგ მაიანა ბურინგი ეპიკის მთავარი პერსონაჟია. Ერთ-ერთი საინტერესო ტიპაჟ ფილმში ცნობილი ავსტრალიელი კინოვარსკვლავი ნოა ტეილორი ქმნის. ეპიკში კასტინგის შედეგად შერჩეული ქართველი მსახიობებიც მონაწილეობენ. Ფანტასტიკური პროექტია, არაჩვეულებრივია ეს დიდი სტარების მონაწილეობით და რა ვიცი, ბედნიერი ვარ, რომ მათთან ერთად მიწევს მუშაობა. Ну, это занди дамсахურება ქართული შემოქმედებითი ჯგუფის. Роли ჩემი სიმართლე რომ გითხრა, იცი როგორია ფილმს რო ნახო და აი აი მორჩა. აი მეყლობით ეგეთი როლი მაქვს, მაგრამ მაინც ძალიან მეხარია რომ ამ ფილმში მონაწილეობას ვიღებ. Мართალია სხვა როლის კასტინგზე ვიყავი, მაგრამ მე სხვაში ხვდა. Კიდევ უკეთესი მე მეკითხოთ. Ხო, რაც შეეხება სპეციფიკას, საინტერესო არის, ძალიან საინტერესოა თან და მე მგონი ყველა მსახიობისთვის ისეთი მისწრება არა, რაზეც ოცნებობს საერთოდ ამ გარემოში და ამ სიტუაციაში ყოფნა სამუშაო გარემო ასეც ქვია. Ფილმის პერსონაჟები პოსტ საბჭოთა ქვეყნებისთვის დამახასიათებელ ცხელ წერტილებში, საკმაოდ კომიკურ სიტუაციებში ხვდებიან. შავი იუმორით გაჯერებულ ეპიკში რომანტიკური ხაზიც ვითარდება. ფილმის გადაღებები თბილისსა და მის შემოგარენში 15 იანვარს დაიწყო.